დღეს ჩვენ უნდა მოვამზადოთ უგემრიელესი და უდედისმკვლელი უგემრიელესი კრემი დიპლომატი. ჯეკ მეხურასთან ერთად, რა თქმა უნდა. ამ კრემის გამოყენება შეგიძლიათ ყველაფერში, ნაპოლეონში, ნამცხრობში და ასე შემდეგ. ეცი ჯეკუნა, ეცი. დეტალურ გრამაჟებას დავტოვებ ინსტაგრამზე, ამიტომ გადმოდით და იქ დაალაიქე. ჯამალიკო მეგობარსაც გაუზიარეთ, თორე სახლში მოგაკითხავ. გაცერით სახამებელი და ფქვილი. ხო, ბოლომდე გადმოათრიეთ. როდესაც კარგად გაცლით და ბოლოს მოუღებთ. დაამატეთ კოკაინი, ანუ შაქარი. ასევე ამის შემდეგ ამშობიარეთ კვერცხი და დააცელეთ დედა-შვილს. ამის შემდეგ ეს მთლიანი მასა კარგად შევათუნთულოთ. გამოგივიდეთ უნდა ფაფუკი მასა. ამის შემდეგ ძროხას მოვპაროთ რძე. მოკლედ მესამედ რძეს ურევთ ჩვენს მასაში და ურევთ კარგად, რომ კვერცხი არ აიჭრას და შემდეგ ამავე მასას დანარჩენ რძეში ვათავსებთ. დაბალ ცეცხლზე ვდგამთ და Facebook-ში არ ვიყურებით. დიდი მოთმინების და დედის გინების შემდეგ გამოგივიდეთ უნდა ესეთი მასა. გადმოვათრიოთ რაიმე ჭურჭელში და კარგად გავაცივოთ. ნაღებისთვის გავაცივოთ ჭურჭელი და გადმოვათანთალოთ ჩვენი ნაღები. გაცივებული ჭურჭელი ხელს უწყობს მალე ამოვიყვანოთ. ნახეთ რა საოცარი ტექსტურა აქვს. შემდეგ უბრალოდ ჩვენ გაციებულ მოხარშულ კრემს ვამატებთ ნაღებს და ურევთ ერთმანეთში. მეგობრებო, ისეთი გემრიელია, აუცილებლად უნდა მოამზადოთ. წარმატებებს გისურვებთ, გვრიტებო.